სინერგეტული რა არის? ამ ბიჭმა ილია პრიგოჟინმა 1977 წელს მიიღო ნობელის პრემია. ეხლა ამ კაცს წარმოგიდგენთ ალბათ არ ჭირდება, მაგრამ მაინც რამდენიმე სიტყვას მოგახსენებ ამ ადამიანზე. ფაქტობრივად მასზე გამოთქმულია აზრი, რომ ბატონი ეს ილია პრიგოჟინი არის მე-20 საუკუნის ნიუტონი. და ამას აღიარებს მთელი მსოფლიო და შევეცდები გაგახსოვთ ეხლა რა დამსახურებისთვის არსებობენ ამ უთითებდა ეს ადამიანი. პირველი რაც არის ეს არ გახლავთ რუსი, ეს გახლავთ ბელგიელი მეცნიერი და მუშეგიყვართ შესობაში მისი გვარი და სახელი, ეს არის ებრაელი, რომელიცაც ფაქტობრივად ყველა ემაში აღნიშნავს რომ მას რუსეთთან არაფერი კავშირი აქვს, სახელი და გვარი აქვს რაღაცას, ხოლო ის არის მეორე ბელგიელი მეცნიერი, ნობელის პრემიის ლაურეატი და აი ამ ბიჭმა საბუნებისმეტყველო დარგში მართლაც უნიკალური ნაბიჯი გადადგა. შეიქმნა ის უნიკალური მიმართულება, ფილოსოფიური მიმართულება, რასაც დღეს სინერგეტიკა ქვია. ამის გაგიართვა და ხშირად აი ლაპარაკი სინერგეტიკა. ეხლა სანამ ამ სინერგეტიკის ას გავარჩევ, ეს მას აუცილებლად დაგჭირდა. მოდი ფაქტობრივად უცხოურ გავარჩევ სინერგეტიკის სიტყვას, ანუ სიტყვის არსი, ანუ თვითონ ეტიმოლოგია ამ სიტყვის. სინერგეტიკა ეს არის ბერძნულად და ბერძნულიდან აიღო ამ ბიჭმა, ეს არის ერთიანი ენერგეტიკა. რას ნიშნავს ესა? რომ ნებისმიერ ჩვენთაგანს გააჩნია მცირე ენერგია, ხო? როგორ მოახერხოთ ამ ენერგიების გაერთიანება მიზნის მისაღწევად? ანუ როგორ შეიქმნეს მცირე ენერგიებისაგან ის მთავარი ენერგია, რომელიც მოგწევს საშუალებას შექმნათ სახელმწიფო, რომელიც გადაადგილდება A-წერტილიდან B-წერტილში. აი ხომ მე ვალდებული ვარ დავიმახსოვროთ ისევ თავიდან, რომ ჩვენ წინაშე არის ამოცანა. თუ როგორ ავამომშოვოთ ის აფეითებული, განადგურებული, გაძარცვული სახელმწიფო, რომელიც ასე თქვა შეხვდა ჩვენ თაობას და ჩვენ ვალდებული ვართ რომ აღვადგინოთ ეს სისტემა. ამისთვის აუცილებელია სინერგეტიკის პირველი კანონი. ძალიან თქო ყურადღებით იყავით სინერგეტიკის, აი ამ სინერგეტიკის თავად თაროს მე რამდენჯერმე გადავიმეორებ, მხოლოდ ერთი მიზნით, რომ სხვა კომბინაციით ჩვენ არავითარი შანსი არ გვაქვს გადავჭეთ ამ საშინელებაში, გადავჭეთ აი შევინარჩუნოთ სახელმწიფო, შევინარჩუნოთ, ანუ ვარ გავქრეთ პოლიტიკური რუქიდან. მეორე სინერგეტიკის მთავარი კანონი. ძალიან თქო ყურადღებით. თუ თქვენ წინაშე რაღაცა სისტემა და თქვენ გჭირდებათ ამ სისტემის ამუშავება, რათა რაღაცა ფუნქცია შეასრულოს, აუცილებელია პირველი რამ გავითვალისწინოთ, რომ გარედან ზემოქმედებით ეს სისტემა არავითარ შემთხვევაში არ ამუშავდება. ამისთვის საჭიროა ჩვენ შევიდეთ ამ სისტემაში შეგნით, როცა შევხვდეთ ამ სისტემაში, დახვდებით იქ მრავალი ქვესისტემა, მაშინ მე უნდა გეყოთ თქვენ გონება დაფიქრდეთ, რომ ამ მრავალი ქვესისტემიდან რომელია ის მთავარი ქვესისტემა, რომელიც მთელი სისტემის ასი მეორით და იქიდან დაიწყოთ ქმედება. ვიცი რომ ძალიან რთული შეერდება, ვიცი რომ ვერაფერი ვერ გაგით, ამიტომ გადავიმეორებ, რომ ეხლა მართლაც გავიაზროთ აი რა თქვა აი ამ ბიჭმა. გაწვნეთ წინასწარ, თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ ამ სინერგეტიკის მთავარ კანონს, ამას ხიან მე-20 საუკუნის მთავარი კანონი, დააღუპულები ვართ, ხალხო ვერასდროს ვერ შევხვდით სახელმწიფოს და სახელმწიფოს გარეშე ჩვენ გავხრებით პოლიტიკური რუქიდან. თავიდან ვიმეორებ სინერგეტიკის მთავარი აზრი. ეხლა მე შევეცდები რაღაც მაგალითზე ის რაც ვილაპარაკე ამ რთული წინადადება რაც ვთქვი, მე ის წარმოგიდგინოთ ასე ვთქვათ მაგალითის სახით. ვიმეორებ აი ჩემს წინაშეა დალეწილი მანქანა, დალეწილი გაძარცვული დაჟანგული ის რასაც მეტაფორულად შეიძლება ჩვენი სახელმწიფო უწოდოთ. და ეხლა მე მინდა აი ამ სისტემის ამუშავება. განწმუნდეთ მე თქვენ და დაუკვირდით ეხლა გენიალურად ვიყავს აი ილია პრიგოჟინის ეს აზრი. შეხედეთ ეხლა ამ დალეწილ მანქანას. მე მინდა რომ ის ამომუშავო. რა არის სინერგეტიკის პირველი კანონი? რომ გარედან ზემოქმედებით თქვენ არაფერი არ გამოგივართ. მართლა რა შემიძლია გარედან ზემოქმედებით ვიმოქმედო ამ მანქანაზე? მე შემიძლია ეს გავრეცხო, გავაპრიალო, შევღებო, მაგრამ ის ადგილიდან არ დაეძრება. მიაქციეთ ყურადღება ეხლა აი ამ სიტყვებს გადმოტანის ჩვენ რეალობაში. ჭირობენ შეღებო ფასადები, შექმნა რაღაცა ასე თქვათ რაღაცა დეკორაცია სახელმწიფოს სისტემით, ხო? და ამით გონიათ რომ სახელმწიფო ამუშავდება. ვიმეორებ ყველა გვაქვს ჩვენ რაღაცა ფორმალურად ის სისტემა როგორც არის თქვა დაგვიშოთ სამინისტროები, ძალოვანი სტრუქტურები, მაგრამ ეს ყველაფერი ფორმალური ის არ მუშაობს. ვიმეორებ თავიდან სინერგეტიკის პირველი კანონი. რომ გარედან ზემოქმედებით თქვენ არაფერი არ გამოგივართ. ისევ ვიმეორებ, თქვენ შეიძლება შეღებოთ, გააპრიალოთ ეს მანქანა, ის დაემსგავსება მანქანა, მაგრამ ის ადგილიდან არ დაიწურება. რა არის ამისთვის საჭირო უპირველეს ყოვლისა?
რომ შევიდეთ ამ სისტემაში. რას ნიშნავს ეს? ახლა კაპოტი და ჩაიხედე რა ხდება შიგნით. როგორც კი ახლა კაპოტი ჩაიხედა შიგნით, თქვენ დაინახავთ მრავალ ქვესისტემას. რა არის? ეს არის რადიატორი, მოტორი, გენერატორი, აკუმულატორი, დიფერენციალი და ასე შემდეგ. აი, როცა დაინახავთ ამ მრავალ ქვესისტემას, მაშინ გონიბული ადამიანი დაფიქრდეს, რომ ამ მრავალი ქვესისტემიდან რომელია ის თავარი ქვესისტემა, რომელიც მანქანის იგი, ანუ სისტემის იდეა არც იმეორებს. აქ მე გონების ასე ვთქვათ, წვეთ არ არის საჭირო, მივხვდებით, რომ ეს სისტემა არის მოტორი. ანუ თავარი ქვესისტემა მანქანის არს, რომელიც იმეორებს, ეს არ არის არც ლანჟერონი, ეს არ არის არც დინამო, არც აკუმულატორი, არამედ მოტორი. და თქვენ აუცილებლად უნდა დაიწყოთ რემონტი ამ მოტორიდან. ეს გასაგებია, ამას მე მგონი ორი აზრი არ არსებობს და თუ მივიღეთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ და კიდევ ერთხელ ჩამოვაყენებთ სინერგეტიკის პირველი კანონი, თუ თქვენ წინაშე არის რაღაცა სისტემა და თქვენ გინდათ ის სისტემა აამუშავოთ, გარედან ზემოქმედებით თქვენ არაფერი არ გამოგივართ. უნდა შევიდეთ ამ ქვესისტემაში, იქ დაინახავთ მრავალ ქვესისტემას, მე რომ გამოარჩიოთ თავარი ქვესისტემა და იქიდან დავიწყოთ ქმედება. მოდი გავხედოთ ახლა აი ამისთანავე საუბარი. ეს გასაგებია, რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ახლა წარმოიდგინეთ საქართველოს. საქართველოს ეს არის, ანუ ფსევდო სახელმწიფო, მაგრამ რაღაცა გარკვეული სტრუქტურა, რაღაცა გარკვეული სისტემა. თუ თქვენ გინდათ, რათა დაიწყოს საქართველოს განვითარება, თუ თქვენ გინდათ, რომ საქართველოს წარმოადგენს ნორმალურ განვითარებად ქვეყანას, სინერგეტიკის პირველი კანონის თანახმად, ირონ და მიიღოთ, რომ გარედან ზემოქმედებით თქვენ არაფერი არ გვეშველება. რა არის გარედან ზემოქმედება ამ შემთხვევაში? ინვესტიციები, დარიგებები, რა დარიგებები, რა ინვესტიციები არ უნდა მიიღოთ თქვენ გარედან, ამით ქვეყანა არ ამუშავდება, სისტემა არ ამუშავდება. ვიმეორებ ჩემი აზრია და ეს არის სინერგეტიკის მთავარი კანონი. როგორც აღნიშნეთ, რა არის საჭირო ამისთვის? რომ უნდა შევიდეთ, და გავერგოთ და შევიდეთ თვითონ ამ სისტემაში, საქართველოში. ჩვენ ღვთისმადლით ასე შესვლა არ გვჭირდება უკვე შიგ ვიმყოფებით ამ სისტემაში. მოდი შევიდეთ დავხედოთ და გავიაზროთ, რამდენი ქვესისტემისგან შედგება ჩვენი ქვეყანა, ჩვენ საქართველო. ეხლა აქტიურული თვალში საცემია უპირველესად მაგალითად. ახლა როგორ ქვესისტემებია ლაპარაკი. მაგალითად დავიღოთ ისეთ ქვესისტემა, როგორც არის მოკეიფეთა ფენა. და ერთმა უშუალოს ამბავს, ანუ საქართველოში ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ, უკეთად გამოხატული, ასე ვთქვათ, რაღაც ქვესისტემა. ასევე მე მაქვს დავიწყოთ, ესე იგი არის ფსევდომეცნიერები და კიდე ავიღოთ, ესე იგი აფერისტა, არ მითხრათ, რომ მსგავსი ქვესისტემა არ არსებობს. ანუ ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ, ორგანიზებული აფერისტა ქვესისტემა. ასევე არის კრიმინალთა ფენა, ანუ კრიმინალთა ქვესისტემა. და არ ვთქვათ, რომ პირველად შემოიგეთ, რომ ეს კრიმინალური სისტემები არსებობს. ასევე გვაქვს ჩვენ გულგრელთა ქვესისტემა და მივხვდეთ, რა თქმა უნდა, ფსევდო ინტელექტუალთა, ფსევდო პოლიტიკოსთა და აი მთელი უამრავი ასე ვთქვათ, ქვესისტემისგან შედგება. როგორც უკვე ვილაპარაკეთ, სინერგეტიკის მთავარი კანონის თანახმად, ჯერ უნდა დავადგინო რა ქვესისტემებია და მე ამ ქვესისტემებში მე უნდა ვეძებო ის მთავარი ქვესისტემა, რომელიც საქართველოს იდეა არს გამოსახავს. ძალიან თოთ ყურადღებით იყავით. არ ვიცი, ზოგიერთ ზონია რომ მოკეიფეთა სისტემა გამოსახავს საქართველოს იდეა არს, როგორც ახლა ეს არის აკადემია და სუფრაჟო დაჟდები იქიდან უკვე შეიძლება მეცნიერებად კანდიდატი თუ არა დოქტორი, აუცილებლად დოქტორი გამოხვალ. მოდი ამას დროს დავკარგავთ და მე გეტყვით, მოდი შევშევთ იმისთანა ფრაზაზე. თუ რატომ არ არის თქვა საქართველოში, რატომ არის ინტელექტუალთა კი არა, ფსევდო ინტელექტუალთა ქვესისტემა. შეიძლება ვიღაცა მითხრას რა არ გინახე, ანუ უნდა იყოს საქართველოში და გონია რომ არის ჩვენს გარშემო ინტელექტუალთა ქვესისტემა. გაწმენდით რომ ესე არ არის. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ფსევდო ინტელექტუალთა ქვესისტემა და რატო? ერთი მარტივი, ასე ვთქვათ, ლოგიკური აზრიდან გამომდინარე. ინტელექტუალთა სისტემა რო ქვესისტემა რო არსებობდა საქართველოში, ჩვენ შეკრება არ დაგვჭირდებოდა, ჩვენ უკვე ბედნიერი ქვეყანა ვიქნებოდით. იმიტომ რომ ჩემი პირველი საუბარი თქვენთან დაიწყო სიტყვებით, რომ ინტელექტის დაძაბვა არ არსებობს, ინტელექტს ყველაფერი შეუძლია. შესაბამისად, მოდით შევთანხმდეთ და ეს არ არის სადისკუსიო, ის რა თქვენ გეჩვენებათ, რომ ეს არის ინტელექტუალური ქვესისტემა, ეს არ გახარ, მას შეიძლება მაქსიმუმ უწოდ ფსევდო ინტელექტუალთა ქვესისტემა. ასევე შეიძლება ვიღაცა მითხრას, რომ რაღაც არ არის სწორი ეს ჩვენი განმარტება, იმიტომ რომ თქვათ ინტელექტუალები არ აყვავთ, თქვათ ბევრი ყავს აფერისტები, მაგრამ ხო ყავს პოლიტიკოსები. ხო, აი ეს არის პირველი, ანუ პოლიტიკოსები დაიწყეთ რამდენი გვარია, მარტო საქართველოს 204 პოლიტიკური პარტია არსებობს და სულ ყველა ესენი თავის თავს უწოდებენ პოლიტიკოსებს. ძალიან თქო გეტყვით ერთ რაღაცას, რომ მივხვდეთ, რომ აი ახლა ჩვენ საქმე გვაქვს ფსევდო პოლიტიკოსებთან და რომელთაც არავითარი კავშირი არ აქვს იმ ცნებასთან, რასაც ქვია პოლიტიკა. ყურადღებით იყავით. თუ თქვენ გაინტერესდებით, შეხვალთ ენციკლოპედიაში, გუგლში, ან ინტერნეტში, სადაც გინებავთ და
მოიძიებთ ასე ვთქვათ პოლიტიკის განმარტებას, ყველგან დახვდება დაახლოებით ესეთი რამ, რომ პოლიტიკა ეს არის სახელმწიფოს მართვის ხელოვნება. ძალიან თუ ყურადღებით იყავთ, ერთხელ კიდევ ვიმეორებ ამ ფრაზას, რომ პოლიტიკა ეს არის სახელმწიფოს მართვის ხელოვნება. და აი აქ ჩვენ მივდივართ რაღაც საოცარ აბსურდთან. არ არსებობს სახელმწიფო და არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ არსებობს თურმე დიდი ხელოვნებით მართავენ. აი ეს არის პირველი აბსტრაქცია, ის რაღაცა საოცრება, რომელსაც არც ერთი, იმიტომ ვიზახ, რომ ინტელექტუალური სისტემა არ არის, რომ ინტელექტუალური სისტემა რომ ყოფილიყო, მალე იქნებოდა გამოაშკარავდებოდა ეს აბსურდი. ვიმეორებ რა აბსურდია. არ არსებობს სახელმწიფო და მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომელიც ამ არ არსებობს თურმე დიდი ხელოვნებით მართავენ. მოდი გავაგრძელოთ უფრო საუბარი. ახლა მე გეტყვით, ახლა რა შეასახი. ყველა საინტერესოა თქვა, დავიღოთ პოზიციური და ოპოზიციური პარტიები. ახლა ნახეთ რა არის. ახლა ასახის ოპოზიცია. ოპოზიცია იძახის, რომ ესენი გაყარეთ, მე ამირჩიე და ამ არარსებულს მე მათზე უკეთესად მართავ. აი ამაზე ასე თქვა დაგვირთებული სოციალური სისტემა, აი ამაზე იყო საუბარი, როცა მე ვლაპარაკობდი, რომ ჩვენ ძალიან დაქვეითებულია სოციალური აზროვნების, აი ეს სოციალური აზროვნების ეს ზონა. ანუ თუ დავწუნდებით ახლა აი ამაში, მე გეტყვით ერთ რამეს, რომ არ არსებობს ესე იგი, რომ გადახედოთ ამ ქვესისტემას სამწუხაროდ საქართველოში არ არსებობს ის მთავარი ქვესისტემა, რომელიც სახელმწიფოს საქართველოს იდეა არ ხავისთავში იმეორებს. შესაბამისად, ისევ სინერგეტიკის განმავლიდან გამომდინარე, თუ არ არსებობს, ეს უნდა შეიქმნას ეს მთავარი ქვესისტემა. აი აქ მე გავბედავ და მომმართავ თქვენ. ნებისმიერი თქვენგანი ვინც ახლა აქ იმყოფება, ის არის პოტენციურად უკვე მზად უნდა იყოს, რათა ჩვენ შევქმნათ მთავარი ქვესისტემა. ვიმეორებ, ვერ შექმნით მთავარ ქვესისტემას, დაივიწყეთ საქართველოს არსებობა. ეს ჩემი აზრი, ეს არის ასე რომ სოფლიო კანონზომიერების, აბსოლუტური კანონზომიერების პირველი ამოცანა. კარგით, მაგრამ მე როგორც ახლა ობიექტური, ვცდილობ ობიექტური ადამიანი ვიყო და მე გეტყვით რა არის, რომ არსებობს სინერგეტიკის მეორე კანონიც. ეხლა მიაქციეთ ყურადღება. სინერგიის მეორე კანონის თანახმად, თუმცა აუცილებელი არ არის რაღაცა თავის წვლება. არ არის აუცილებელი სისტემაში ძრომა, იქ რაღაცა ქვესისტემების აღმოჩენა. მე არ არის აუცილებელი მოძებნა მთავარი ქვესისტემა. თუ არ არის ისნა შექმნა და ასე შემდეგ, სულაც არ არის ეს ყველაფერი საჭირო და აი ამაზე ლაპარაკობს მთავარი ქვესისტემა. აი ახლა თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, რომ რატომ იმალავდი აქამდე იმ მეორეს, ასაჭიროა twin-ის წვეტვა, მოდი მითხარი რა არის ის მეორე სინერგეტიკის კანონი, ჩვენ ყველა დავწნადით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. გეტყვით, როგორ არ დაგიმალავთ ამ სინერგეტიკის მეორე კანონს. მეორე კანონი მდგომარეობს შემდეგში, რომ აზრიან რაღაცის ძიებას, რაღაცა რემონტს ქვესისტემებში აღმოჩენას, მოიყვით, გამოაცხადეთ თქვენი სისტემა, სხვა სისტემის ქვესისტემა და არაფერი თავისუფლება არ დაგჭირდებათ. ახლა ახსენ რა არის ეს. ვიმეორებ ჩვენ მაგალითზე, მანქანის მაგალითზე, არ არის საჭირო ასე ვთქვათ, ამამუშაოთ ეს მანქანა, დავხარჯოთ ენერგია, ანუ ამუშავდეს მოტორი, ყველაფერი შევცვალოთ, აღვადგინოთ. არა, მოიყვანეთ ტრაქტორი, ჩაუბით ამ მანქანას და ამოცანა ამოხსნით იქნება, ანუ ეს ტრაქტორი გადაატვეს აწეპილიდან დეწეპილში აი ამ სისტემას. აი სწორედ ეს არის სინერგეტიკის მეორე ასე ვთქვათ კანონი, რომ ვიმეორებ, თქვენ არ დაგჭირდებათ რაღაცის რემონტი, მოიყვანეთ ანუ ძრავის სისტემა, მეორე გამოაცხადეთ ეს სისტემა იმ სისტემის ქვესისტემა და ის გადააჭრათ, მაგრამ დავიმახსოვროთ ერთი რამ. შეიძლება თქვენ ეს გავაკეთოთ, რასაც ვაკეთებთ ჩვენ უკვე, გეტყვით იმას, რომ ეს მანქანა გადაადგილდება არა იქ, სადაც ჩვენ გვინდა, გადაადგილდება იქ, რასაც უნდა, აი სწორედ იმ ძრავ ქვესისტემას. აი აქედან იწყება ყველაფერი. ეხლა ვინ არის ჩვენი გაგებით პოლიტიკოსები? პოლიტიკოსები საქართველოში, ესწრაფო პოლიტიკოსები არიან ის სისტემა, რომელიც გარბის ზოგი ჩრდილოეთში, ზოგი დასავლეთში და ეხლება იმ ძრავ სისტემას, რომ მე ჩემ სისტემას გამოაცხადებ თქვენ სისტემას, მომეცით უფლება ბაგის, ანუ ტროს მე ჩავაბარებ, ხო? და თუ ეს მოიპოვა ეს უფლება, ვთქვით რომ ჩააბარს ეს ტროსი, ჩამოდის იქიდან როგორც პირველი ბიჭი, ჩამოდის როგორც პრეზიდენტი, მერე გამოდის მთავრობის სასახლეში, იფიცებს აი ამაზე რა ქვია, ინაugურაციაზე იფიქრებს და თუ თქვენ მიყავთ აი ამ ფარზე, აუცილებლად იქ მოგცემენ პატარა დროშას, მოგცემენ ბუშტებს, თქვენ უნდა აქნიოთ ესე კონვულსია დახრაცებულებმა და მერე ცნო მოგვიანებით შეიძლება გერგოთ უფასო სასადილოში, წვნიანი შეიძლება გერგოთ თუ ყველაფერს ამ პროცესს გააკეთებთ. ეს ჩვენთვის მიუღებელი ეს კომბინაცია
ჩვენ ვართ მხოლოდ ერთი საზოგადოება, რომელსაც გაიაზრა ეს დამღუპელი ანატომია, ეს პათოლოგიური ანატომია და ჩვენ უნდა აუცილებლად ალბათ დავწეროთ ეს საკითხი ბოლომდე. შესაბამისად მატრიცული თეორია არის თუ როგორ შევქმნათ თავარი ქვესისტემა, რომელიც გადაარჩენს საქართველოს, რის გარეშე ჩვენი მომავალი არ მოხდა.